ამ სურათზე თუ იპოვი შეცდომას, მაშინ მოგცემ ულამაზეს შაპიტოს. მიდი, იპოვე შეცდომა. მანამდე ხალხო კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ, სად არის შეცდომა, ან უბრალოდ დაასკრინშოტეთ, მოხაზეთ სად არის შეცდომა და ჩააგდეთ კომენტარებში. ესა. აბა რა არის მან შეცდომა, მითხარი? ესა. ეს რა არის? ხეზე რო ტოტები. რატო არის ეგ შეცდომა? ეგ არ არის შეცდომა, ეგ არის ტოტი ჩვეულებრივი. ხეზე ტოტი შეცდომა არ არის შეცდომა. არ დაგავიწყდეთ ხალხო ჩვენი გამოწერა, რადგან 60,000-მდე გვიკლია ძალიან ცოტა და გავხდეთ 60,000. იპოვე შეცდომა. ვერა. რატო ვერ იპოვე? რამე მითხარი, აი რა შეიძლება იყოს შეცდომა? უცნაურობა. რატო არის უცნაურობა, აბა? ვერა. არის ბაბუა, არის შვილიშვილი სავარაუდოდ, არის ძაღლი. ვერ პოულობ. ვერ პოულობ? ძალიან მარტივი არის. თუ დაფიქრდები, აუცილებლად იპოვე. კაი, ბოლო სამ წამს გაძლევ. 1 2 3. ვერ ნახე? ვერა. კაი, აბა რას ვიზავთ მაშინ სად? მომე. მომე. მოგცე? ხო, მომე. მიბზანებს ბავშვი და როგორ ეს არ შეიძლება. აი, აიღე, გასცენ და ვნახოთ იმით რა. წამართვეს შაპიტო. აუ, მაინკრაფტის კაცი. ესეთი ულამაზესი მაინკრაფტის ფიგურა ამოუვიდა და სხვა შორის მსგავს კოლექციას შეხვდებით შაპიტოში.